Me var Monika Çogadze, var pedagogi, vasıtalı xalonebas, წმინდა აბუსერის ეტბელი სახელობის სკოლაში და დიაკონიზების საჯარო სკოლაში. ძალიან უცხო იყო, ანუ როცა პირველად გავიგეთ იმის შესახებ, რომ იყო რაღაცა პრობლემა მსოფლიოში, რა თქმა უნდა, შიში იყო პირველ რიგში, ძალიან მაღალი იყო. იქიდან გამომდინარე, რომ არ ოჯახი მყავს, შვილი მყავს, ცოტა ანუ ვერიდებოდი, ანუ გარეთ გასვლა, შესაბამისად კომუნიკაციას ვერიდებოდი ხალხში. რთულია ბავშვისთვის ახსნა, იმიტომ რომ სულ გარეთ არის, ბაღშია, შესაბამისად ეზოშია, თამაშობს ბავშვებთან და რაღაცა ეს უცება კრძალვა ძალიან რთული იყო. ონლაინზე გადასვლა ცოტა რთული იყო. Იყო პრობლემები ინტერნეტთან დაკავშირებით, ანუ ვერ ერთვებოდნენ ბავშვები. ზოგ საერთოდ არ უნდოდა, იმიტომ რომ არ სურდა ონლაინზე დასწრება სკოლაში, ანუ ეხლაც არის პრობლემა, არიან ბავშვები, რომლებიც ვერ ერთვებიან და ვერ ესწრებიან გაკვეთილს. იქიდან გამომდინარე, რომ ანუ არ აქვთ ინტერნეტი, ან ზოგს აქვს ინტერნეტი, მაგრამ ერთი ტელეფონი ან კომპიუტერი აქვთ სახლში და ბევრი ბავშვები არიან, არიან 4-5 ბავშვი და ანუ ვერ ხერხდება ბავშვების ჩართვა გაკვეთილებზე. ეს ბავშვი და ოჯახი მე და ჩემი ქმარი ანუ ვინაწილებთ როლებს და როცა მე ვარ დაკავებული ოთახში ანუ ვიკეტები და შესაბამისად ვატარებ გაკვეთილებს და ის უკვე ბავშვს ართობს და გასულია გარეთ. როცა მას აქვს უკვე მისი საქმე ვეცლებით ანუ მონაცლეობით და ასე ხდება გაგრძელება. გადავწყვიტე რომ ანუ ითქვა უკვე რომ შემოვიდა ანუ ვაქცინა და ანუ დაიწყო უკვე აცრები, მაგრამ ველოდი ანუ ფაიზერს, მინდოდა რომ ფაიზერი თავცრილიყავი, რომ შემოვიდა უკვე ბათუმში, ხულოში არიყო ჯერ და ჩავედი ანუ ბათუმში, იქ ავიცერი და მეორე დოზა უკვე ავიცერი ხულოში. და ჩიპოა და სხვა რაღაცა თქვენც მოგეხსენდება, ძალიან ბევრი იყო და ინტერნეტით გავრცელებული და იყო საზოგადოებაშიც არის უკვე, მაგრამ თანდათან უკვე მიეჩვენენ იმას, რომ უნდა ავიცრათ და შესაბამისად უფრო ნაკლებია, ანუ მსგავსი კითხვები და ანუ თემები. იყვენ მაგალითად სამეზობლოშიც, რომ არ აიცრებოდნენ, მაგრამ როცა ავიცარით ჩვენთან უკვე მოხედავენ, რომ ჯანმრთელები ვართ და უფრო კარგად ვართ და ანუ შეგვიძლია უკვე თავისუფლად კომუნიკაცია, კი გადაწყვიტეს, რომ მათაც აცრილიყვნენ და კი ჩემი ოჯახში უკვე ყველა ავიცარით. ახალგაზრდები ანუ ბევრი იცრება და შესაბამისად იმ ახალგაზრდებიდან გამომდინარე ოჯახის წევრები, ანუ უკვე სხვა სამეზობლო იქნება თუ სანათესაო, ესენც ანუ ჩართეს მათ ანუ კამპანიაში. შიში ის არ მგონია, შიში იყოს, იმიტომ რომ ვინც აიცრა არ მსმენია მსგავსი ფაქტი, რომ ანუ სიკვდილიანობით დასრულებულიყო ეს პროცესი და მოუწოდებ ყველას, რომ ანუ აიცრას, რადგან ნორმალურ ცხოვრებას დაუბრუნდეთ და ანუ ის ბავშვები, რომლებსაც მართლა უჭირთ განათლების მიღება ონლაინ, ჩვეულებრივი ანუ ჩვეულებრივ ცხოვრების წესს დაუბრუნდნენ და მიიღონ წესიერი განათლება სკოლებში.